Tataranari gamartlebara, cam am tipis kmendebis. Aram upro kapiorom viho. E saburtalo samurcheveli var. Am ori parlamentis servisgan turomeli me shemontavazebs tavis tav shemdeg archevnoze isin chem khvas ver miigeben. Imtor parlamentshi tu khar adamiani unda kondes imisi unarits rom მოიქცე სამაგალითოდ, იმიტომ რომ ჩვენ წარმოვადგენთ იქ ხალხს. რატიანი, ვნახეთ როგორ ცემდა მოქალაქეებს 8 თებერვალს. ვნახეთ როგორ მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა კოლეგას დეპუტატს კობა დავითაშვილს. ეს რას ნიშნავს? არ არის კანონდარღვევა, მე მიმაჩნია რომ არის და ამ ფაქტს ჭირდება სამართლებრივი რეაგირება. არა მგონია რატიანი იყოს ასევე იმ ადამიანების რიგში, რომელიც კანონზე მაღლა აყენებს თავის თავს. ყოლენა იყო, თუმცა როგორც ჩანს და გამოიკვეთა ბოლო პერიოდის განმავლობაში ქართული სამი წარმომადგენლები ძალიან აქტიურად ახდენენ ასეთ სამწუხარო მოვლენების პროვოცირებას და ეს პირველ რიგში მათ პასუხისმგებლობის. ის მხრივ ნაციონალური მოძრაობა აწარმოებს მოლაპარაკებებს ხელისუფლებასთან, რომ შედგეს რაიმე ტიპის შეთანხმება. მეორე მხრივ ხედავთ სურათს, როდესაც 8 თებერვალს მოაწყეს დარბევა ნაციონალური მოძრაობის. Luca Kurtanidze laparakobs chveni gatqavebis autsileblobaze. Kuba Davitashvili tsdeba qvelgvari zghvars etikur sazghrebs da gamokhavs dgomareobidan Sergo Ratiani, romelis bolomde tsilobda simshvidi shenarchunebas, zalyan mdzimia eset pirobebshi molaparakebebze saubari, magram ertiani natsionaluri mozroba gakhlavt magali politikuri pasukhismgeblobis mkone zala da tu 1% mains aris shansi rom chon shetakhdet am kveqnes saketil dgeot, chven am molaparakebebs gavagzelebt.